ძალიან სერიოზული მიზნები გაქვთ კარიერაში. ერთი თვის წინ თქვენ შვეიცარიაში იმყოფებოდით, სადაც ფილ კოლინზის სტუდიაში 9 სიმღერა ჩაწერეთ. როგორ მოხვდით ფილ კოლინზის სტუდიაში? ეს დაიწყო ყველაფერი 2004 წლის მსოფლიო ჩემპიონატით ჰოლივუდში, სადაც ჩვენ გავიმარჯვეთ და ჩვენი უკვე პროდღეს პროდიუსერი იქ იყო ჟიურიში და ანუ თქვენ ხართ მსოფლიო ჩემპიონები ჯაზში და პოპში. ეს ძალიან ბევრმა არ იცის. Da, da ik nu movet onet da mola parke biz mere kava format kontrakti. Romeli saris kompanya CSM Morgan Music Hollywood idan. Uado kontrakti. Uado kontrakti eseti da. Da imis mere ay çeni producers kompanya tanam şomlops. Max Studio'dan, სხვადასხვა სტუდიებიდან ერთ-ერთი არის ეს Phil Collins-ის სტუდია. რომელიც შვეიცარიაშია. რომელიც შვეიცარიაშია, კი. როგორ მიმდინარეობდა ჩაწერის პროცესი? თუ გაიცანით თავად ფილ კოლინზი? ვიყავით ფილ კოლინზის ოთახში. კადრებს ხედავთ შვეიცარიაში, თქო რომ იმყოფებოდ და სიმღერებს წერდით. პროცესია და ვიყავით სტუდიაში, მაგრამ თვითონ ოთახშიც ვიყავით, მაგრამ ფილ კოლინზი არ დაგხვდა. იმ პერიოდში იქ არ იყო როგორც აღარ. მის თანამშრომელზე იყო იქ და თორნიკე ხმას ვახურებდით ეგრეთ თქო პიანინოზე და აი თორნიკე უკრავდა და როიალი. ეს ფილ კოლინზის თანამშრომელზე მოვიდა და გვეუბნება რომ გაითვალისწინებთ რომ ამ პიანინოზე დაკრული აქვს Coldplay Solis Pink Stalisha Kiss. Ya hep sanırım tabi ben araştırıyorum. Ay Coldplay's Bolo albumu Viva La Vida Max Studio'da çaytera. Ანუ კმაყოფილები ხართ იქ მუშაობს პროცესით. Dynamic Studios ეგეთი სტუდია არის ძალიან დიდი და რა ჟანრში ჩაწერეთ სიმღერები? სიმღერა ძირითადად R&B, პოპი და დიახ, ხა პოპულარული როგორია. და ვის ეკუთვნის ეს სიმღერები? ჩვენ თავად პროდიუსერია, თვითონ კომპოზიტორიც და არანჟირებებსაც თვითონ აკეთებს. და ნუ ახლა ჩავწერეთ ეს 9 სიმღერა. Da nu ახლა მთელი სამუშაოები მიდის იმისთვის, რომ მასტერინგი და თქვენი მუშაობი თუ იყვნენ კმაყოფილები საპროდიუსერო კომპანიაში? ერთ-ერთ სიმღერაზე დაჟე ესე ჩემლებიც დამოვიდა ჩვენ რაც ხო გამგვიგზავნა სიმღერები რო გვესწავლა და ჩვენებროდ გავეკეთებინა და მე რეთ რო ჩავედით ყველაფერი ჩვენი ვარიანტები შევთავაზე და ერთ-ერთი სიმღერაზე ჩემლებიც დამოვიდა ისე მოეწონა ძალიან სასიამოვნოა ეს ხრა სიმღერა მე რამდენადაც ვიცი გადაიგზავნა ლოს-ანჯელესში სადაც საბოლოოდ დამუშავდება როცა ეს სიმღერები საბოლოო სახეს მიიღებს სად დატრიალდება ან როგორ ჩატარდება თქვენი პიარ კამპანია ევროპაში და ამერიკაში საერთოდ მსოფლიოში იმართება სხვადასხვა სიმპოზიუმები, სადაც მიაქვთ ეგრეთ თქვა დემო პაკეტები. იქ ძალიან ბევრი კომპანია იყრის თავს და ძალიან ბევრი მონაწილე, ვისაც უმართლებს ჯამში, ხდება რაღაც კომპანიასთან კონტრაქტს აფორმებს და შემდეგ ხედავთ მასე MTV-ზე და ასე შემდეგ. ეს სიმღერები ახლა რომ გამზადდება, მიგვაქვს ამ სხვადასხვა სიმპოზიუმებზე და გვაქვს ძალიან ბევრი დიდი შანსი, რომ რაღაც კომპანიას დავაინტერესოთ. და ის შემთხვევაში თუ დავაინტერესებთ და კონტრაქტი გაფორმდა, ეს არის რასაც ყველა ოცნებობს, ყველა მუსიკოსი რასაც ოცნებობს, ანუ მივახციეთ და მაგისთვის ახლოს ვართ მიზანთან ძა. და რა შეიძლება იმ უვადო კონტრაქტს, რომელიც საპროდიუსერო კომპანია CSM Virgin Music აგიფორმა თქვენ, რა შეიცავს ეს კონტრაქტი, რა სიტუაციას წინებს, რამე განსაკუთრებული პირობა ხომ არ არის ჩადებული, თუნდაც რაიმე აკრძალვა? განსაკუთრებული არც აკრძალობი, არც არანაირი პირობები, აი უბრალოდ არის ჩვენი მეგობარი ცხოვრების ბოლომდე, რბლად რო გვადლებს რჩევებს, რაღაც სიმღერებს გვიწ, შეიძლება სხვის სიმღერაც და ან მაგაშიც არ გვსურდავს, რომ აუცილებლად მაგის სიმღერები უნდა მოგვა, ნებისმიერი სხვა კომპოზიტორის სიმღერები ყველაფერი. და სხვა შორის, ანუ აუცილებელი არც არის, რომ თქვათ, ჯერ უკვე გადავიდეთ ამერიკაში, რადგან ამ სტუდიას აქვს სხვადასხვა ქვეყნებში, სხვადასხვა სტუდიებთან კონტრაქტი. ანუ შვეიცარიაში, გერმანიაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ლოს-ანჯელესში ყველა. კი, ამერიკაში და აქ და ევროპის სხვადასხვა ქვეყნებშიც და ანუ ჯერ ისეთი საჩქარო არის ჩვენი გადასვლა, რა თვითონ აკეთებს საქმესაც უნდა გააკეთოს. ანუ მათ ძალიან სერიოზული გეგმები აქვს თქვენთან დაკავშირებით, არ არის გამორიცხული რომ ერთ დღესაც თორნიკე და ირაკლი გულაშვილები მთელმა მსოფლიომ გაიცნოს. იმენტი გვაქვს. და თქვენ ამისათვის ძალიან ბევრს მუშაობთ, მე როგორც ვიცი. როდის აპირებთ გამგზავრებას ამერიკაში? ანუ როგორ მოიტანს სიტუაცია, როგორ იქნება, ზუსტად არ ვიცით, მაგრამ ალბათ ესე შეიძლება ალბათ მომავალი წლისთვის უფრო ესე გეკმავთ. ჯერ საქართველოსი ხართ და მე როგორც ვიცი, აქაც აგრძელებთ შემოქმედებით მუშაობას, ჩაწერეთ თორჩდები ორი სიმღერა. კი, სიმღერები დაგვიწერა პეკემ ამ კაფეგაშუმა, ჩავწერეთ სამ სტუდიაში.
დღეს შეგისრულებთ ერთ-ერთ მათგანს. და ტექსტის ავტორი გახლავთ ქალბატონი მაია ბარათაშვილი. ერთზე და ეხლა დღეს ამასაც შეგისრულებთ, იმის ავტორი არის ბიბი კვაჭაძე. მოდით მაშინ შეგვისრულეთ ერთ-ერთი სიმღერა მამუკა ბეგაშვილის, მე როგორც ვიცით, დღეს იმედის დილის მაყურებელი მოისმენს City of Love. გთხოვთ სცენაზე. You gotta go and fight it all. When you're down, everything else fails. Teach yourself ABCs, know the rules of give and take. Be yourself but no fake. If y'all feel the groove, do your move. Baby, world is bending now. Fight for love, fight for your own rights. Don't get me wrong, I see my crazy world tries to break us down and kill. Brother, do you think you made the world survive? Can't you hear me now? Come take my hand. Let your mind talk to the world. Let me sing it and pierce through your heart. Gotta make it and keep dreaming. In the city of love. Can't you hear me now? If you got the faith enough, you gotta fight your loneliness. When you think you cut off, hurts bad. Free your mind, look around, spread some love and tenderness. Oh, my outlook's changing today. Sister, helplessness, crazing you, cause this world is moving down. Fight for love, fight for your own rights. I wanna light up your fantasy so this life can break you down. Brother, fight for love and make the world survive. Can't you hear me now? Come take my hand. Let your mind talk to the world. Let me sing it and pierce through your heart. Gotta make it and keep dreaming. ძალიან დიდი მადლობა და გისურვებთ წარმატებებს და თქვენი მიზნების განხორციელებას. ჩვენი სტუმრები იყვნენ ძმები გულაშვილები. არ გადართოთ იმედის დილა, რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებათ დროებით.